დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტში საკრებულოს ხდომა გაიმართა. დეპუტატებმა 26 საკითხი განიხილეს, რომლებიც ხმათა უმრავლესობით გადაწყდა. დღეს იყო ხდომა. ჩატარდა ხდომა, ხდომაზე იყო 23 საკითხი, დამატებით 33 კითხვა იყო. 26-ვე საკითხი გავიდა, იმიტომ რომ იყო გეგმიური ხდომა და 26-ვე საკითხი გავიდა. დღევანდელ ხდომაზე საკრებულოს წევრების მიერ განხილული ერთ-ერთი საკითხი შეეხებოდა სოფელ საიმერლოში ხიდისა და გარეგანათების გაკეთებას, რაზეც საკრებულოს ერთ-ერთმა წევრმა რომან ტაბატაძემ კომენტარი გააკეთა. გათავისუფლებული იყო ბიუჯეტის 2013 წლის ბიუჯეტში წერეთელში საიმერლოში გარეგანათების მოწყობა. უახლოეს დღეებში პროექტი შედგება, გამოცხადდება ტენდერი და აღნიშნული საკითხი მოგვარდება ალბათ თვეთანახევარში. რაც შეეხება ხიდია დაზიანებული საიმერლოში, ეს ხიდიც შეისწავლება, პროექტი კეთდება, მოძრაობის პროცესშია და ისიც გავა ტენდერზე და ხიდიც გაკეთება საიმერლოში. შეხვედრაზე ყურადღება გაამახვილეს სტიქის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობაზეც. როგორც რომან ტაბატაძე ამბობს, ხდომაზე საკრებულოს წევრები შეჯერდნენ აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად. საკრებულო მაგათვე მიიღო გადაწყვეტილება 1 იანვრამდე იმ ადამიანებს, ვისაც დაუზიანდა სახურავი ცნობილი სტრიქის შედეგად 20000 ლარამდე ასეთი თანხა გამოყოფილი და გაიწევა დახმარება შოუსყედის საკრებულო შიფერს. შეხვედრაზე საკითხი დადგა შპს სოფწყალის სამსახურის ტექნიკის გამოყოფის შესახებაც. ასევე საკრებულოს თავმჯდომარემ ისპანდირ ქერიმოვმა აღნიშნა, რომ მარნეულის რაიონში სარეაბილიტაციო სამუშაოების გამოცყლის მიწოდება დროებით შეწყდება. დაგვირეკეს ჩვენ სამინისტროდან, რომ 2 დღე მარნეულის სოფწყალი ხალხის მოსახლეობისთვის წყალის მიწოდება შეაჩერებს შაბათ-კვირას, ქალაქ ბანოში წყალი არ იქნება. ორშაბათიდან იგივე იმით დაიწყება კიდე წყალის მიწოდება მოსახლეობისთვის. ნუ ესე რა არის ბატონო? შიდა რემონტი, ქსელის რემონტი. სიახლეებზე ისაუბრა სოციალური სამსახურის კომისიის თავმჯდომარე. 140 განცხადებაა შემოსული, ამათგან 31 ოპერაციისთვისაა, 20 მკურნალობის, 18 კი მედიკამენტებისთვის და ერთჯერადი დახმარება 55. და ერთჯერადი დახმარებისთვის კი 55 განცხადება. ეს საკითხები საკრებულოს ხდომაზეც იყო განხილული და ხმათა უმრავლესობით დამტკიცდა. საურ მუსაევი 20 წელია სასურსათო ბაზრის ტერიტორიაზე ხორცყიდის. ამ წლების მანძილზე პირუტყვს დილით სახლში კლავდა, ასუფთავებდა, შემდეგ გასაყიდად თავის მაღაზიაში მიქონდა. მაგრამ ბოლო დროს საქართველოს პარლამენტის სურსათ უვნებლობასთან დაკავშირებულმა გადაწყვეტილებამ ქვეყნის მასშტაბით, როგორც სხვა ხორცის გამყიდველებს, მასაც შეუქმნა შეზღუდვები. ადრე ხორცს ათლერად უყიდით, ახლა კი ხორცის ფასი 12 ლარია. ამის მიზეზი ის არის, რომ საკლავს სპეციალურ დაწესებულებაში უკლავთ. ამის გამო მყიდველებმა ციკლო, ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ ცხვრისთვის 7 ლარი, საქონლისთვის 50 ლარი გადავიხადოთ. ტყავსაც გთხოვენ, რომ დაკვლის ადგილზე დავტოვოთ. ყველანაირად შეზღუდულები და გაუსაძლის მდგომარეობაში ვართ. ხორცის გამყიდველები ამბობენ, რომ კერძო სასაკლაოებში პირუტყვს ისლამის წესით არკლავენ. ამის გამო პირუტყვის ხორცს მყიდველი არ გააჩნია და ესეც გამყიდველს აზარალებს. ჩვენ ერთი თხოვნა გვაქვს, რომ უფლება მოგცონ სპეციალურ დაწესებულებების გარეთ შეძლოთ საკლავის დაკვლა. მუსულმანები არ ყიდულებენ ამ ხორცს. აქ კი უმეტესობა მუსულმანი ცხოვრობს. ყოველთვის იწუნებენ ხორცს, როცა იგებენ, რომ სპეციალურ სასაკლაოში ყავს დაკლული. სამკროს მართველებმა განცხადება გააკეთეს თემასთან დაკავშირებით. ისინი აცხადებენ, რომ ხორცის გადამუშავების ფასი კანონითაა დაწესებული და სამკრო მას თანხას არ უმატებს. რაც შეეხება მუსულმანულ წესს, ამას ქვია ჰალალის წესი. ჰალალის წესი საქართველოში მარტო არის აქ. ეს არ არის ჩემი მოგონილი, ეს აქ იყვნენ მუსულმანთა ასოციაციის თავმჯდომარეც, ასე რომ ვთქვათ, სასულიერო პირები მუსულმანები. ეს ჩემი დოგმა არ არის, ეგ ჩემი დოგმატიზმი არ არის, ამეთი რაღაც ჩარჩოებით არ არის შემორაგული ეს. და პლუს ამას მომსახურების სფეროა. 8 წლიდან და აკანი არანაირი დაშეცვლილი რომ უბრალოდ ეს კანონი არ სრულდებოდა. შესაბამისად დაცული არ იყო მოსახლეობის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ეს არის კანონის მოთხოვნა, რომ ყველა საქონელი ცოტა ხალხს ხელსა და იყოს სპეციალიზებულ სასაფლაო სასაკლოებზე.
რომელსაც ფუნქციონირების დეპარტამენტს გასცემს სურსათი ეროვნული სააგენტო. შესაბამისად, თუ რაიონში არის ერთი სასაკლაო მაინც, საკონელი უნდა დაიკვას იქ. თუ არ არის სასაკლაო, მაშინ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად უნდა მოგმართოს სასაკლაოს მოწყობის სურვილმა დროებითი სასაკლაოს გახსნის შესახებ, რა თქმა უნდა ჩვენი ნებართვის გარეშე ამას ვერ გააკეთებს და უნდა აკმაყოფილებდეს მინიმალურ პირობებს. ხორცის გამყიდველებმა პრობლემასთან დაკავშირებით ამ დღეებში გამგეობასაც მიმართეს. ახლა თემასთან დაკავშირებით სამინისტროსა და ადგილობრივ თვითმართველობას შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს და იმედია უახლოეს მომავალში საკითხი დადებითად გადაწყდება. საქართველოს შეფასების ასოციაციის წარმომადგენლებმა დემოკრატიული თვითმართველობის პროექტის ფარგლებში მარნეულში მოსახლეობას, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებსა და საფინანსო საბიუჯეტო განყოფილების უფროსს შეხვდა. შეხვედრაზე მარნეულის მუნიციპალიტეტის 2012 წლის ბიუჯეტის ანალიზი გაკეთდა. პრეზენტაცია წარმოადგინა ბატონმა ვუგარ მამედოვმა. ძალიან საინტერესო შეხვედრა. ამომწურავ ინფორმაციას ვიღებთ იმასთან დაკავშირებით, თუ 2012 წლის თანხები როგორ იქნა გადანაწილებული მარნეულის მუნიციპალიტეტზე და შესაბამისად, ანუ კონკრეტულად რა თანხები დაიხარჯა რა მიმართულებით. მოგახსენებთ, რომ 2012 წლის საბიუჯეტო წელი დამთავრებულია და 2012 წლის ბიუჯეტი რაც იყო გეგმა გათვალისწინებული მუნიციპალიტეტის მიერ აღებული ვალდებულება 100%-ით იყო შესრულებული, ანუ მუნიციპალიტეტის შეფასების მიზნით, საგრებულების შეფასების მიზნით დადებითად ჩაითვალა 2012 წლის ბიუჯეტის შესრულება. ანუ კიდევ ეძახი, რაც ქონდა აღებული ინფრასტრუქტურები, პროექტები ყველა 100%-ით არის გათვალისწინებული, შესრულებული და აი დადებითად დაამთავრა 2012 წლის საბიუჯეტო წელი. მარნეულის სპორტული სკოლის აღსაზრდელებს წარმატებები აქვთ. თბილისის პირველობაზე ოთარ ნავერიანმა მეორე ადგილი აიღო. წინა წელთან შედარების ახლა გამიძნელი და ამ წელს მეორე ადგილი ავიღე, წინა წელს პირველი და რა ვიცი ვეცდები რომ გავიმართო შემდგომ. ტაიკვანდოში კი ორი ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს ხრიდოს ევრაზიის ტურნირში. სპორტსმენებმა პირველად მიიღეს მონაწილეობა ასეთ შეჯიბრში და აღსანიშნავი ადგილებით დაბრუნდნენ. აინ 20-ზე 20 სპირინდა. ტაიკვანდოს კლუბმაც მიიღო მონაწილეობა ტურნირში. მართალია ძალიან რთული იყო, მიუხედავად ამისა კარგი შედეგები ჩამოვედით უკან. მე კმაყოფილი ვარ ჩვენი სპორტსმენების გამოსვლით. ვუსურებ სამომავლოდ წარმატებას. Яна бурда бизем Слезда чесилан хрдолазда ярышта. Бир чесина эшлэдим. Бир Руставдан иде, он уттум. Бир да Слезден ярышта ikinci yer çıxdım. Бир нече раз олусту беле. Биринчи эфемде иде. 73 чулуда. $2.1 მილიონი რეგიონებში განხორციელებული პროექტებისათვის გზების მშენებლობა, რეაბილიტაცია, სანიაღვრე არხებისა და ხევების გაწმენდა, ნაპირდაცვითი სამუშაოები. ხდომაზე რეგიონებში განსახორციელებელი 510 პროექტი დამტკიცდა. დავით ნარმანიას ინფორმაციით, სულ 2013 წლის განმავლობაში რეგიონებისათვის განკუთვნილი ფონდიდან 651 პროექტი დაფინანსდება, თანხის საერთო ჯამი კი $201 მილიონს აღწევს. დღევანდელი მთავრობის ხდომაზე დამტკიცდა საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დასაფინანსებელი პროექტი. სულ ჯამში სახელმწიფო კომისიამ შეარჩია 651 პროექტი, საიდანაც დღევანდელი მთავრობის ხდომაზე დამტკიცდა 500
10 პროექტი, ანუ ძირითადი ნაწილი ამ პროექტებისა დამტკიცებულია. დარჩენილ პროექტებთან მიმართებაში ზუსტდება ტექნიკური დეტალები და დამტკიცდება მომდევნო კვირა საქართველოს მთავრობის ხომაზე. პირველი ეტაპი, რაც ადგილობრივმა თვითმართველობებმა უნდა გააკეთონ, ეს არის ძალიან სწრაფად საპროექტო სამუშაოები იმისათვის, რომ პროექტების დადების შემდგომ დაიწყოს სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები. ყველაზე მასშტაბური პროექტები, ანუ დიდი პროექტები, როგორც რაოდენობრივი, ასევე ღირებულების თვალსაზრისით, ეს არის შიდა მუნიციპალური გზების რეაბილიტაციასთან დაკავშირებული სამუშები, არის ასევე ახალი გზების პროექტები. შემდგომ მოდის, როგორც ღირებულებით, ასევე რაოდენობრივი თვალსაზრისით, წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებასთან დაკავშირებული სამუშები და ძალიან ბევრ სოფელში მოწესრიგდება წყლის მიწოდების სისტემა ამ პროექტების დაფინანსების შედეგად. ჩვენი სამინისტროს უმთავრესი როლი და ამოცანა არის ამ პროექტების კოორდინაცია და გარდა ამისა ჩვენ განვახორციელებთ ძალიან მკაცრ მონიტორინგს, როგორც საპროექტო, ასევე სამშენებლო სამუშაოებთან დაკავშირებით, რომ დახარჯული ფინანსური რესურსებით მივიღოთ რაც შეიძლება ხარისხიანი და რაც შეიძლება გამძლე ინფრასტრუქტურა. ახალქალაქიდან ჩამოსულმა სომხებმა ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრის მოთხოვნით აქცია გამართეს. სომხური დიასპორის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ პრემიერს ახალქალაქში არსებული რთული სიტუაციის შესახებ ინფორმაცია არ გააჩნია, რის გამოც პრობლემებზე არ რეაგირებს. ამასთანავე აცხადებენ, რომ ძველი მთავრობის წევრები დაკომპლექტებული ადგილობრივი ხელისუფლება რეფორმებს არ ატარებს. აქციის ორგანიზატორებმა სეპარატიზმის შესახებ მაღალჩინოსნების განცხადებებსაც უპასუხეს და ბრალდებები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან პროვოკაციად შეაფასეს. კანცელარიის წინ შეკრებილ სომხურ დიასპორიას რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარიაშვილი შეხვდა და არსებული პრობლემების მოგვარებას დაპირდა. მე ნამდვილად ვერ გაკადრებ, რო უმის ამარტების მიერ თონეზე ნებისმიერ თონეზე მე დავდებით თქვენი ლობისტი და შუამავალი ამ პოლიციაბჭოსთან, რომ თქვენი საკითხები განიხილონ აუცილებლად. ჩვენ არ არის დაფიქსირებული ძირითადი სამი მესიჯი, სამი გზავნილი. პირველი არის სამართლიანობის აღდგენა ჯავახეთში, მეორე არის ეკონომიკური განვითარება და სოფლის მეურნეობის პროგრამების განვითარება ჯავახეთში და მესამე არის ის, რომ სეპარატიზმი არ არსებობს ჯავახეთში და ის ყველაფერი, რაც ბოლო ხანს ვითარდება, არის პროვოკაცია. თბილისში დევნილთა რამდენიმე კომპაქტური დასახლების ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის დავალიანება 900 მილიონი ლარი მთავრობის სარეზერვო ფონდიდან დაიფარება. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთელ ტოლილთა და განსახლების მინისტრის განცხადებით, ძველი დავალიანების გამო დევნილთა ნაწილს ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მიწოდება შეწყვეტილი აქვს. მთავრობის ხდომაზე ბაქოს ქუჩისა და ზღვის დასახლებაში მცხოვრები დევნილების პრობლემა გადაწყდა. დავით დარახველიძის თქმით, მომავალში კიდევ 12 მსგავსი დასახლების საკითხი განიხილება. ეს არის ძველი დავალიანება ხალხეულ ობიექტებზე ელექტროენერგიასთან დაკავშირებით და ჩვენ არ აგვაქვს ხარჯის უფლება მთავრობის ნებართვის გარეშე. ამიტომ ვთხოვთ მთავრობას ნებართვას, რომ რამდენიმე ობიექტისათვის დავფაროთ ელექტროენერგიის გადასახადი დავალიანება დემილებისათვის, რომ ჩაერთოთ, გამორთული აქვთ ელექტროენერგია. ასევე გადის მოხმარებული ბუნებრივი აირის დაგროვილი დავალიანების გადახდის თემა მთავრობის სარეზერვო ფონდში.